მოგესალმებით ძვირფასო მაყურებლებო. ჯერა თუ არა მოჩვენებების და რა სიტყვით აჩრდილ მანქანებზე. ახლა განვიხილავთ 5 ვიდეოს, რომლების ახსნა ძალიან რთულია. 2010 წელს ინტერნეტში დაიდო ვიდეო, რომელზეც დღემდე ლაპარაკობენ. ვიდეოზე ჩანს, რომ გვირაბში მიდის ზილი და მას ეჯახება მსგავსი მანქანა, რომელიც არ საიდან გაჩნდა. განმეორებით ჩვენებაზე ვხედავთ, რომ არანაირი მანქანა არ მოდიოდა მოპირდაპირე მხრიდან და ვერც წამოვიდოდა. ეს ავარია მოხდა მოსკოვის ლიფორტის გვირაბში, სადაც ხშირად ხდება აუხსნელი ავარიები. 2014 წლის მარტში რუსმა იუთუბერმა დადო ვიდეო, რომელიც იყო გადაღებული ავტორეგისტრატორით. ვიდეოზე ჩანს ავტომობილი, რომელიც თითქოს ჯადოსნურად გაჩნდა ჰაერიდან. თუ შევაჩერებთ ვიდეოს და ჩავრთავ თავიდან, მაინც ვერ გავიგებთ საიდან გაჩნდა ეს მანქანა. ამ ვიდეოს აქვს 9 მილიონ ნახვაზე მეტი. არანაკლებ მისტიური შემთხვევა იყო გადაღებული ავტორეგისტრატორით ნიუ-იორკში. პატრულირების დროს პოლიციელმა შეამჩნია საეჭვო მანქანა, რომელიც ქანაობდა ერთი მხრიდან მეორეზე. მან მაშინვე ჩართო სირენები და უძახდა მძღოლს, რომ გაეჩერებინა მანქანა. თუმცა მანქანა გადავიდა გზიდან და გავიდა ღობეში ისე, რომ ღობე არანაირად არ დაზიანდა და არც ქანაობდა. ეს ვიდეო ცოტა ხნის წინ იყო დადებული ინტერნეტში, სადაც მანქანა მძღოლის გარაშე თავისით წავიდა უკუსვით, ავიდა აღმართზე, ჩამოგორდა და დაეტაკა შავ მანქანას. და ბოლოს, კიდევ ერთი შემთხვევა რუსეთიდან. კიდევ ერთი მანქანა გაჩნდა არსაიდან. შეიძლება რაღაც ვერ შევამჩნიეთ. ვნახოთ კიდევ ერთხელ. გასაოცარია.